გამარჯობა, სასტავს, ჩემი სახელია The Gamer Friends TV და მე დღეს თქვენთვის კიდევ ერთი ძალიან მაგარი ვიდეო მაქვს. გადავწყვიტე გადამეღო Q&A-ის მეორე ნაწილი, რომელშიც ანუ არ დავდებ რაღაც ერთ საათში და ორ საათში, ეს დაველოდები ამას რაღაც დიდი ხანი, რომ ერთ 50 კომენტარამდე რომ გავცე პასუხი, ყველა კითხვას გავცე მაუცილებელად პასუხს. და რა ვიცი, აბა. კიდე რა უნდა ვთქვა, ხო? რა და ვიყიდე ახალი კლავიატურა, ძალიან უფრო უკეთესი, ვიდრე მქონდა და უფრო კარგად ჯდება თამაშები და უფრო კარგად ვითამაშებ რა, უფრო მოსახერხებელია. ეს კლავიატურა ვიყიდე. მგონი. კომპიუტერების ნაწილების მაღაზიაა ერთი და ვიყიდე 35 ლარად. რავი, აბა თუ თქვენ მოგწონთ, განახებთ რა მერე როგორი არის და ნუ კარგი არის რა. Genius-ის ფირმა. კარგი. თუ მოგეწონთ ვიდეო დალაიქეთ და დაკომენტარეთ, მერე რა უნდა მოგეწონებოდეთ? არ ვარ, მოკლედ. დაწერეთ კომენტარები თუ რა უნდა მკითხოთ. აბა ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე.